მოგესალმებით, ეთერშია მედია-კავშირი ობიექტივი, მე ჟურნალისტი მარიამ გვენცაძე გახლავართ. საქართველოში ფინანსური განათლების დონე დაბალია, ამაზე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევებიც ნათლად მოწმობს. მოქალაქეების ფინანსური განათლების დონის რეიტინგში საქართველო მსოფლიოს 154 ქვეყანას შორის 96 პოზიციაზეა. მომხმარებელთა ფინანსური განათლების დაბალი დონით კარგად სარგებლობენ ორგანიზაციები, რომლებიც როგორც წესი კლიენტებს კაბალურ ხელშეკრულებებზე აწერინებენ ხელს. დღეს მინდა ზუსტად გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, თუ რამდენად გამჭვირვალეა ბანკებისა და სადაზღვევო კომპანიების ურთიერთობა ჩვენს თანამოქალაქეებთან და რამდენად გამჭვირვალეა ის ხელშეკრულებები, რაზეც ხელს ვაწერთ უშუალოდ. დღეს ჩვენი სტუმრები არიან გაგაცნობთ არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების ექსპერტი ანი ალიბეგაშვილი და მარიკა არევაძე, ადვოკატი, უფლებადამცველი. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოგზაურობისთვის. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 23885 და ასევე Skype მისამართის საშუალებით ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. ახლა გადავიდეთ ანი უშუალოდ საკითხთან დაკავშირებით, რა საფრთხეები იმალება საბანკო ხელშეკრულებებში. უფრო რომ გავხსნათ ეს თემა საწყის ეტაპზე და მე ჩავეძიებით უშუალოდ. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კომერციულ ბანკებთან და ფინანსურ ინსტიტუტებთან ურთიერთობის დროს გაფორმებულ ხელშეკრულებას, თითოეული მომხმარებელი გულდასმით უნდა გაეცნოს და კარგად უნდა წაიკითხოს ხელშეკრულების ყველა პირობა. მომხმარებელს შეუძლია რომ მოითხოვოს შაბლონი ხელშეკრულების, წაიღოს, წინასწარ გაეცნოს, რომ შემდგომში რაღაცა გაურკვევლობები აირიდოს თავიდან და ფინანსურად არ დაზარალდეს მომხმარებელი. რისკებთან არის დაკავშირებული შემდგომ თუ არ გავეცნობით ამ ხელშეკრულებას სათანადოდ? პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არის ფინანსური განათლების ძალიან დაბალი მაჩვენებელი, რაც ხშირ შემთხვევაში გამოიკვეთება იმითი, რომ სესხის გაპრობლემების შემთხვევაში მომხმარებლები, რომლებიც თუნდაც ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციას მომართავენ, არ არიან გაცნობილები და არ იციან თუ რაზე აქვთ მათ რა ფინანსური ვალდებულება აქვთ აღებული და რა ტვირთი აქვთ ნაკისრი. ხელშეკრულებაში მომხმარებელმა უნდა წაიკითხოს ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც პირველ რიგში საპროცენტო ხარჯთან არის დაკავშირებული. მათ უნდა ნახონ სესხი რა პროცენტში დაუმტკიცდათ და ხელშეკრულება რა პროცენტში გავფორმდათ და არა მხოლოდ თქვათ კრედიტ ოფისრის მიერ მიწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით დაამოწმონ ხელშეკრულება. ასევე ეფექტური საპროცენტო განაკვეთი არის მნიშვნელოვანი და ეს არის რეალური ხარჯი, თუ რისი გაწევა უწევს მომხმარებელს. ეს ჩვენს მსმენელს დაეხმარება იმაშიც, რომ შეადაროს სხვადასხვა ბანკის პროდუქტი ერთმანეთს, თუ თქვათ სტანდარტულად 14%-ში მიმტკიცებს ორი სხვადასხვა ბანკი სესხს და ეფექტური პროცენტი ერთ შემთხვევაში 17-ია, ხოლო მეორე შემთხვევაში 19, ეს ნიშნავს იმას, რომ ფარული ხარჯი ამ 19%-იან სესხს უფრო მეტი ახლავს. რაც არის დაკავშირებული საკომისიოსთან მიმდინარე ანგარიშის მომსახურება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ეფექტური პროცენტი მოიცავს ყველა იმ ხარჯს, რისი გაწევაც უწევს მომხმარებელს. შესაბამისად, მხოლოდ სასესხო პროცენტს არ უნდა მიექციოს ყურადღება და უნდა დააკვირდნენ ის ეფექტური პროცენტი, რაც თავაზობთ მათ ბანკი. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ გაეცნონ დავების წარმოქმნის შემთხვევაში რა პროცედურა არის და რა პროცედურა ახლავს თან. არ არის საუბარი აქ მხოლოდ კომერციულ ბანკებზე, ასევე ონლაინ სესხები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები შემთხვევაში. როდესაც ინფორმაციის გასაჯაროება ხდება და მესამე პირზე ხდება ინფორმაციის გაცემა, რამოდენიმე ონლაინ სესხის ხელშეკრულებაში გავეცანი მე და ვნახე, რომ მომხმარებელი თავიდანვე ხელშეკრულების დამოწმებამდე თანხმობას აძლევს ამ შემთხვევაში, თქვათ, რაღაცაც გააზრებულიც არ აქვს რეალურად. მესამე პირზე ინფორმაციის გაცემაზე ის თვითნებურად აწერს თავიდანვე ხელშეკრულებაზე ხელს და შემდგომ უკვე როდესაც ხდება ამ ინფორმაციის გასაჯაროება, თქვათ, რეკავენ მის დამსაქმებელთან, ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, ახლობლებთან და ასე შემდეგ, რაც საკმაოდ რთული პროცედურა არის ზოგადად სესხის ამოღების კუთხით, აქვთ შემდგომ პრეტენზიები, მაგრამ ეს თავიდანვე დარეგულირებული არის სასესხო ხელშეკრულებით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ კარგად დეტალურად გავეცნოთ, რომ გაუგებრობას მომავალში არ ქონდეს ადგილი. იგივე კლიენტს
რამდენად აქვს გააზრებული ქალბატონი მარიკა სესხის ვადები და პირობები. მე მაყურებელს გავაცნობ ერთ-ერთ კვლევას, რომელიც მიკროსაფინანსო ორგანიზაციების კლიენტებთან არის დაკავშირებული. 97%-ს მიღებული აქვს ვალის დაფარვის გრაფიკი, მაგრამ მომხმარებელთა 28%-მა არ იცის თავისი სესხის საპროცენტო განაკვეთი, ასევე 22% ვერ იხსენებს საერთო ჯამში რამდენი გადაიხადა სესხის დასაფარად. მოდით ამაზე გვესაუბრეთ, რამდენად საგანგაშო მაჩვენებელია ეს და რასთან გვაქვს ამ დროს საქმე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მივესალმები მსმენელს. თავდაპირველად მოდით გავნავარცობ წინა შეკითხვას, ვინაიდან მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა არ ნიშნავს იმას, რომ მას გონივრული ნება გამოვლენილი აქვს. სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად და შესაბამისად მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ხელშეკრულების გაფორმება ეს მთლიანად არის მხარეთა ნებაზე დამოკიდებული, პირობებიც უნდა იყოს მხარეთა შესაბამისი ნების მატარებელი, მაგრამ ხელმოწერა არ ნიშნავს იმას, რომ იქ არის გონივრული ნება გამოვლენილი, რაც პირდაპირ არის სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებული. ანუ რას ნიშნავს ეს? ადამიანს უნდა ესმოდეს, რა პირობებზე აწერს ხელს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ბრძანაანი, ხელშეკრულება გამოართვან წინასწარ, ამის რეალურად ამის შესაძლებლობა მართლაც არსებობს, გაიაზრონ, კითხვები დასვან ადგილზევე და თუ კი მაინც არის რაღაცა ისეთი, რომელსაც ვერ იგებენ ან გაურკვევლად რჩება, მიმართონ უფასო იურიდიულ დახმარებებს, სადაც უფრო დეტალურად მოხდება მისი აღწერა. ამიტომ ძალიან თუნდაც ის, რომ რაც წეგან თქვით, რომ წინასწარ აწერენ ხელს ხელშეკრულებას, რომლის შესაბამისადაც პერსონალური მონაცემების გავრცელებაზე, სხვა მესამე პირებზე გადაცემაზე აძლევენ თანხმობას, აქ ძალიან მნიშვნელოვანია გონივრული ნების გამოვლენა, ვინაიდან ასეთ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერის შემთხვევაშიც კი შესაძლებელია ამ პირობის ბათილობის საკითხი დადგეს, ვინაიდან იქ არ იყოს გონივრული ნება გამოვლენილი და მცესხებელმა რეალურად არ იცოდეს თუ რაზე აწერს ხელს. თან ამას თუ დავუმატებთ იმას, რომ პერსონალური მონაცემები არის ეს განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემები, საბანკო მონაცემების გულისხმობ, რომელიც საკმაოდ მკაცრი დაცვის სფეროშია მოქცეული, მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ, მომხმარებელმაც იცოდეს, სად შეუძლია ამ მონაცემების დაცულობაზე ზრუნვა და ფიქრი. დიდი მადლობა და მაყურებელი გვეკავშირდება, მოგესალმებით. გამარჯობათ. მე მაინტერესებს, ანუ კითხვა მაქვს ნომრებთან. ასოცირების ხელშეკრულება იმას არ ითვალისწინებს სიტყვაზე პროცენტების დაწევას და გავს რაღაცებს, თუ როგორ არის მარტო ცუდ რამეებში რომ იმასებით, რა ქვია. ანუ ჩვენი საბანკო სისტემა ისია ასყობელი ხო, ანუ რამოდენიმე პროცენტი, თქვა 18%, 20% და ევროპაში როგორც ვიცი არ არის, ხომ მსგავსი პროცენტები და ანუ ამაზე რაღაც მაინტერესებს რა, სულების ადრესში შეიძლება. აი საპროცენტო განაკვეთია საუბარი. საპროცენტო განაკვეთის ცვლილებებს რაც შეეხება, მე ვერ მივხვდი მაყურებელმა რა კონტექსტში დასვა კითხვა, მაგრამ საპროცენტო ცვლილებებს რაც შეეხება, მე რაც ხელშეკრულებებში შემხვედრია და მინახავს, ძირითად შემთხვევაში გამსესხებლებს ენიჭებათ უფლებამოსილება საკუთარი ინიციატივით წინასწარი შეთანხმების გარეშე შეცვალონ სესხის პროცენტი, ძირითად შემთხვევაში გაზრდა ხდება ხოლმე, თუმცა ცალმხრივი შეცვლის უფლება უწერიათ ხელშეკრულებაში, რაც თეორიულად შემცირებასაც მოიაზრებს, მაგრამ ძირითად შემთხვევაში იზრდება ხოლმე, ისე რომ ამაზე არ შეუთანხმდნენ მცესხებელს და ეს რა თქმა უნდა დამაზიანებელია იმ თავითვე მცესხებლისთვის. Ani მე მაინტერესებს, რამდენად არის უშუალოდ ჩვენ საუბრობთ ამაზე, მაგრამ აი უშუალოდ ჩავეძიოთ ამ საკითხს, ხელშეკრულების კითხვის კულტურა თვითონ განვითარებული ჩვენს მოსახლეობაში. რა არის ამის მიზეზი? სათანადოდ ვერ აწვდიან თვითონ ეს ორგანიზაციები ამ ინფორმაციას, თუ თვითონ მომხმარებელიც ბრალდებულია კი არა და ამ შემთხვევაში დამნაშავეა. ვინაიდან ანუ საჭიროება უჩნდება მომხმარებელს და ის მიმართავს კომერციულ ბანკს, მის ინტერესის სფეროს წარმოადგენს ის, რომ მან მიიღოს სესხი, შესაბამისი ვალდებულება, რომ ხელშეკრულებას გაიცნოს პირველ რიგში ეკისრება მომხმარებელს. რა თქმა უნდა, ფინანსური ინსტიტუტი ვალდებული არის, რომ ხელშეკრულება მას გააცნოს და თქვათ ის მნიშვნელოვანი პუნქტები მაინც გამოუყოს და კომუნიკაცია თავის მომხმარებელთან უნდა ჰქონდეს, ეს მის სოციალურ პასუხისგებლობასაც წარმოადგენს, რომ მომავალში უფრო მეტად ფინანსურად განათლებული მომხმარებელთა ან ჯგუფი მიიღოს საბოლოო ჯამში, თუმცა რეალურად საწყის ეტაპზე იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ და ან წინ გადავდგათ ამ მიმართულებით ნაბიჯი, მნიშვნელოვანი არის, რომ მომხმარებელი გაიცნოს.
რეალურად ანუ იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც მე მქონია, მომხმარებლებს ხელშეკრულების გაცნობა ეზარებათ ან არ აინტერესებთ, ან უბრალოდ იმდენად ეჩქარებათ თანხის მიღება, რომ ეს მათთვის მნიშვნელოვანი მომენტი არ არის და გეუბნებიან, რაც არ უნდა ეწეროს ხელშეკრულებაში, მე მაინც მომიწევს ამ ხელშეკრულების დამოწმება. შესაბამისად ეს ყველაზე დიდი პრობლემა, რაც საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აქვს და ამაზე სტატისტიკაც მიგვითითებს პირდაპირ, რომ მომხმარებლების უმეტესმა წილმა საერთოდ არ იცის რა პროცენტში აქვს სესხი აღებული და რამდენი ხნის განმავლობაში უწევს ამ თანხის დაფარვა. მათ ვადა არიციან სესხის და ასევე არიციან რა პირობით იფარება. ეს ძირითადად უკვე მიკროსაფინანსო ორგანიზაციის მომხმარებლებს ეხებათ, იმიტომ რომ მათში აქვთ ყოველთვიურად მხოლოდ და მხოლოდ პროცენტი სესხის ძირი თანხა არ იფარება და მათ ხშირ შემთხვევაში გონიათ, რომ ეს შენატანი ემსახურება როგორც პროცენტის, ასევე ძირის დაფარვას და გარკვეული პერიოდის დადგომის შემდგომ ხვდებიან, რომ საკმაოდ კაბალური პირობებით აქვთ გაფორმებული ხელშეკრულება. თუმცა იგივე ეხება კომერციული ბანკის მომხმარებლებს, არც აქ არის დიდად განსხვავებული სურათი და არც აქ ეცნობიან ხელშეკრულებას. ვერ დაგეთანხმებით ამ ნაწილში, უბრალოდ მთელ ტვირთს ნამდვილად ვერ გადავიტან სესხებლებზე, მთელი ტვირთი არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადავიტანოთ. პრაქტიკიდან გამომდინარე საკმაოდ ხშირია, როდესაც მომხმარებელი ითხოვს ხელშეკრულების პირობების გაცნობას, როდესაც ქონია მცდელობა ხელშეკრულებაში ცვლილების შეტანის, მაგრამ ცვლილება არ შესულა, ეს ერთი და მეორე, როდესაც ხელშეკრულების პირობაზე რომ ეუბნება, რომ ეს მეხება, ანუ ხშირია შემთხვევაში გამსესხებელი ან იგივე სადაზღვევო კომპანია ხელშეკრულებაზე ამბობს, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი, მთავარია ჩვენ რაზე ვსაუბრობთ და ეს შენ არ გეხება. ამ დროს ძალიან მკაფიოდ მინდა ყველა მოსახლეობა ადამიანი გადიახარ საზოგადოებას მივაწვდომ, რომ ნებისმიერი სიტყვა, რომელიც წერია ხელშეკრულებაში, რა თქმა უნდა მას ეხება იმ ხელშეკრულებაში, რომელსაც ის ხელს აწერს. აი რა მოხლების საფუძველზე მიდის ეს დავები ხშირ შემთხვევაში, რაზე, აი მომხმარებელი რაზე მოგმართავთ ხშირ შემთხვევაში თქვენ? საბანკო სფეროს შემთხვევაში, იგივე პროცენტთან დაკავშირებით და პირგასამტეხლოსთან დაკავშირებით და დავებთან დაკავშირებით, ანამ სწორად აღნიშნა, განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამახვილდეს სწორედ პასუხისგებლობებისა, ხელშეკრულების პასუხისგებლობებისა და დავების თავში, ვინაიდან აქ აქვს ჩადებული გამსესხებლებს არა მხოლოდ ბანკებს, ბანკებთან შედარებით უკეთესი ვითარებაა ვიდრე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და აღარ ვამბობ არაფერს ონლაინ საკრედიტო დაწესებულებებში, სადაც შესაძლებელია, ანუ ჩადებულია ყველა ის მუხლი, რომლითაც გამსესხებლის ინტერესი არის მაქსიმალურად დაზღვეული, რისკი არის მაქსიმალურად დაზღვეული. რას ნიშნავს ეს? ხო, მსმენელისთვისაც გასაგებ ენაზე რო ავხსნათ. სამოქალაქო კოდექსი იძლევა დავის რამდენიმე შესაძლებლობას. ერთის მხრივ შეიძლება იყოს სასამართლო წესით დავა, ეს შეიძლება იყოს საარბიტრაჟო წესით დავა, შეიძლება იყოს თუ კი ხელშეკრულება სანოტარო წესით არის დამოწმებული, ხელშეკრულებაში გათვალისწინებული იყოს ნოტარიუსის მიერ აღსრულების ფურცლის გაცემის შესაძლებლობა და ასევე შეიძლება იყოს პირდაპირ სასამართლოს გარეშე კერძო აუქციონის წესით იძულებითი აღსრულება, რაც არის სრული კატასტროფა მსესხებლისთვის, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში მას დროც კი არ რჩება იმისათვის, რომ მოიზიდოს რაღაცა თანხა და პრობლემის სხვაგვარი მოგვარება სცადოს. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ეს პუნქტი და ყველა ეს შესაძლებლობა გამსესხებლებს უდევთ ხელშეკრულებაში და მათი ნებაა, რომელს აერჩევენ. ამ დროს სამოქალაქო კოდექსში მითითებულია, რომ თუ კი მხარეები არბიტრაჟზე არიან შეთანხმებულნი, ისინი სასამართლოში ვეღარ წავლენ, მხოლოდ არბიტრაჟმა უნდა განიხილოს. ანუ უკვე ისევ გამსესხებლის ნებაზეა დარჩენილი, სად მიმართავს გამსესხებელი არბიტრაჟს მიმართავს თუ სასამართლოს. მიუხედავად იმისა, რომ არბიტრაჟი საკმაოდ მნიშვნელოვანი ინსტიტუტია და პატივსაცემიც, დღესდღეობით არსებობენ ისეთი საარბიტრაჟო დაწესებულებებიც, სადაც მიმართვა დამზიანებელია სესხებლისთვის. ანუ ჯობია უფრო სწორედ, რომ მიემართოს სასამართლოს. თუნდაც პირგასამტეხლოებისა, თუმცა მე ასევე ვიცნობ და მინახავს გადაწყვეტილებები, საარბიტრაჟო გადაწყვეტილებები, სადაც პირგასამტეხლოებიც სამართლოსავით არის შემცირებული. ამიტომ ამბობ, რომ არბიტრაჟი მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, მაგრამ არის სპეციფიური განსხვავებები, რაც შეიძლება მსესხებლისთვის უკეთესი შედეგის მომდანი იყოს სასამართლო შემთხვევაში. ამიტომ როდესაც ეს ყველა პუნქტი ბევრს მნიშვნელოვანია, ჯერ გაიაზროს მსესხებელმა, რომ ეს რა შედეგების მომდანია, თითოეული რას ნიშნავს და დაატოვებინოს ან შეეცადოს დაატოვებინოს ის მუხლი, რომელიც მისთვის მისი გადასახედიდან უფრო მისაღებია. აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა გავამახვილოთ ყურადღება, აქვს თუ არა ბანკს უფლება ნებისმიერ დროს
საკუთარი შეხედულების სამებ და ცალმხრივად გაგვიზარდოს უკვე აღებულ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი, მოგთხოვოთ სესხის ვადაზე ადრე დაბრუნება, გაზარდოს საკომისიოები თუ პირგასამტეხლოები, შეგიცვალოთ ნებისმიერი პირობა, რომლითაც ეს სესხი იქნა აღებული, მხოლოდ მისი სურვილის მიხედვით, ყოველგვარი შეთანხმების გარეშე. ანუ ამის უფლება აქვს ბანკს უშუალოდ, ხო? დიახ, ხელშეკრულებაში არის ასეთი პუნქტი გაწერილი, ერთ-ერთი პუნქტი არის ის, რომ ანუ ბანკი ტოვებს უფლებამოსილებას მისი შეხედულების სამებ, ანუ ცალმხრივად შეცვალოს ხელშეკრულების პირობა. თუმცა რამდენად ხდება ამის გამოყენება პრაქტიკაში, ეს არის მეორე მხარე, ხო? რეალურად ანუ საკომისიოების დაწესება და დაჯარიმება მომხმარებლის ხდება წინასწარ შეთანხმების საფუძველზე. ანუ სპეციფიკიდან გამომდინარე თითოეული სესხის და მსესხებელი იღებს ვალდებულებას, რომ თქვა დაფაროს ანუ რეფინანსირება მოახდინოს კონკრეტული ვალდებულებების წარადგინოს შემდგომ საბუთები იმისთვის, რომ მოხდეს მისი ვალდებულებების გაერთიანება. თუ რაღაცა დარღვევა ხდება მომხმარებლის მხრიდან და არ მოხდება კეთილსინდისიერად სესხის დამტკიცების წინაპირობის შესრულება, ამ შემთხვევაში ბანკი იყენებს ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებელ ამ პუნქტს და შეიძლება ხელშეკრულება გაიზარდოს, ისიც გაწერილი არის ხელშეკრულებაში, შეიძლება ეს იყოს 3%, ან 4 ან 5%, როგორც მოხდება წინასწარ შეთანხმება. თუმცა, ანუ ეს არ არის პრაქტიკაში ხშირად გამოყენებული და ეს არის ბანკისთვის ნაწილობრივ დაცვის მექანიზმი იმისა, რომ პირნათლად მოხდეს ნაკისრი ხელშეკრულების და წინასწარ გაწერილი პირობების შესრულება. და რა თქმა უნდა, ანუ რაღაც ისეთ ვითარებაში, როდესაც შეიძლება თქვათ ან ომის შემთხვევა დადგეს ქვეყანაში, ან სტიქიური უბედურება, ამ შემთხვევაში ფორს-მაჟორის სიტუაციაში იტოვებენ მანევრირების საშუალებას. თუმცა რეალურად ბოლო თქვათ 10-15 წლის განმავლობაში ისე მასიურად ჩვენ ომიც გვქონდა 2008 წელს და იმ პერიოდშიც არ მომხდარა მომხმარებლებისთვის ამ მიმართულებით დამატებითი ფინანსური ტვირთის დაწესება პირიქით, ანუ ამ პერიოდში იყო სრული მზაობა, რომ იმ მომხმარებლების იმ ჯგუფს, ვინც ფინანსურად დაზარალდა და უშუალოდ ამ პროცესმა გავლენა იქონია, მიცემოდათ საშღავათო პერიოდი. თუმცა რა თქმა უნდა, ხელშეკრულებაში არის ეს პუნქტი ჩადებული, რაც არ გამორიცხავს იურიდიულად ამაზე მარიკა ისაუბრებს, რომ მათ რჩებათ მანევრირების საშუალება. აუცილებლად გადავიდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. დიახ. თუმცა ერთ-ერთი ძალიან ცუდი პირობა, რომელიც ხელშეკრულებაში დევს, ანუ რო არ ჩავყვეთ ახლა იმ თემას, რომელიც ჩვენი გადაცემის თემა საერთოდ ხდება, ძალიან ცუდი პუნქტი, რომელიც ხელშეკრულებაში თითქმის ყველა ხელშეკრულებაში დევს, არის ის, რომ მომხმარებელი, სასწრებელი ხელშეკრულებაზე ხელის მოწერით გაცნობილია და ეთანხმება ყველა იმ პირობას, რომელიც საიტზე აქვს განთავსებული გამსესხებელ კომპანიას და რომელიც რო შეიცვლება ამ ხელშეკრულებაში ამცვლებებით შევა, ასე ვთქვათ, ცვლილება. ეს არის აბსოლუტური ალოგიკურობა და შეუსაბამობა ნების გონივრულ განსჯაზე და გამოვლენაზე, ვინაიდან არსებობენ მომხმარებლები და ამეთანხმებით ალბათ, რომლებსაც ელემენტარულად საიტზე შესვლა და ყველა პუნქტის და ყველა იმის ჩავლა არ შეუძლიათ, ფიზიკურად არ შეუძლიათ, რის გამოც წინასწარ თანხმობას იღებენ, ანუ უკვე დაზარალებულ მდგომარეობაში არიან და უკვე მძიმე მდგომარეობაში არიან. სწორედ აქ არის ხელშეკრულებები უნდა იყოს დაბალა მესმის, რომ გამსესხებელი დომინირებულ მდგომარეობაში და მესმის, რომ მის ფულის დაცვას ახორციელებს ხელშეკრულებით, მაგრამ მეტნაკლებად დაბალანსებული უნდა იყოს ხელშეკრულება იმისათვის, რომ მომხმარებელსაც ჰქონდეს თავის დაცვის მექანიზმი. ხა არ არსებობს მომხმარებელი, რომელსაც ესე წინასწარ მე წავედი ახლა ბანკში სესხი უნდა ავიღო და მე ბანკში აღარ გადავუხალ. ამის მოლოდინი სესხის 99% ყოველ შემთხვევაში მომხმარებელი, ვისაც მიდის ბანკში და იღებს სესხს, იღებს რაღაც ან პრობლემის მოსაგვარებლად, ან ცხოვრების გასაუმჯობესებლად და მას აქვს მიზანი, რომ კეთილსინდისიერად შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები. მოხდა ფორს-მაჟორი, რაღაცა გაუთვალისწინებელი ვითარება, ბანკიც უნდა შევიდეს გამსესხებელი, უნდა შევიდეს კლიენტის მდგომარეობაში, მსესხებლის მდგომარეობაში და უნდა მოერგოს მის პირობებს ისე რომ არ საკუთარი დააზიანოს და მისცეს შესაძლებლობა სესხის დაფარვის. ჯარიმა არ უნდა იყოს გამდიდრების ალტერნატიული საშუალება. ჯარიმა უნდა იყოს და პირგასამტეხლო რაღაცა ლოგიკურ ჩარჩოში უნდა ჯდებოდეს. არ შეიძლება სესხის ძირთანხაზე ან პროცენტზე მეტი მოგება ნახო ჯარიმიდან. ეს არის აბსოლუტურად ალოგიკური და მიუღებელი. მაყურებელი გვიკავშირდება და განვაგრძოთ აუცილებლად. მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობათ. ახლა ყველაფერს გეთანხმებით. მაგრამ
ეხლა მე ერთ-ერთი შემთხვევა მქონია TBC ბანკში, მინდოდა სესხი, აგროსესხზე მხედველობაში აგროსესხი და რომ ვეუბნები, რომ გამაცანით ხელშეკრულება რა საჭიროა. რა საჭიროა, მე ვთქვი, მე არ ვეთანხმები თქვენ იმას, რა საჭიროა. ბელორუსიაში არის ესეთი ბანკებია რა, თითქმის 1-2-3 ბანკია, იქ ერთ-ერთ ვიყავი ადრე წასული და იქ ვისთანაც ვიყავი იმის სახში, რომ სესხი უნდა გავაკეთო და წამოდი, არ გაინტერესებს, მაინც ჩემი პროფილი ეკონომისტი ვარ, მე თვითონაც და. ესე იგი, იქ არის ბანკში არის მოქალაქეთა მომსახურების განყოფილება. ეუბნება ჯერ სესხი რაზე გინდა აქეთი ყველაფერი ზოვის გამოკითხვა და მოდი წაიკითხე შენ ხელშეკრულება. მე წაგიკითხავ. Punkt 100 აცნობს ის ბანკის თანამშრომელი 100 აცნობს ამ ხელშეკრულებას და ყველაფერს თანახმა ხარ შენ ამ ხელშეკრულებაზე. თუ თანახმა ხარ, დამიკავშირდი, აი თქვა ერთ დღეში, აი როცა თანახმა იქნება, როცა გადაწყვიტავ, რომ შენ სესხი გამოიტანო, მაშინ დამიკავშირდი და მეორე საკითხი კიდევ. აი ეს კერძო მევახშეები და ეს კერძო საკრედიტო ორგანიზაციები უნდა აიკრძალოს და ეს საქართველოში არ არის საჭირო ამდენი ბანკი 10 თუ 12 კომერციული ბანკი, 2 ბანკი ეყოფა აუათავს. დიდი მადლობა ზარისთვის ბატონო. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე, მარიკა, აგროსესხის ხელშეკრულების მნიშვნელობა ნამდვილად არ იყო სათანადოდ შეფასებული და დღესაც გვაქვს პრობლემები, თუმცა უფრო ნაკლები და მას შემდგომ რაც საზოგადოებაც მივიდა იმ ასე ვთქვათ ცნობიერებამდე, რომ ხელშეკრულება არის მნიშვნელოვანი და მისი პუნქტები მას და პირობები ეხება და პირდაპირ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, უკვე უმჯობესდება მდგომარეობა და ითხოვენ ამ ხელშეკრულებას. ასეთ შემთხვევაში რა საჭიროა, ესეთი ეს არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და არაკომპეტენტური დამოკიდებულება უკვე გამსასხებლის მხრიდან, რაც პრაქტიკაში ძალიან ხშირია, მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის. ერთ რასაც დავამატებ, კონკრეტულად ამ ბატონის შემთხვევაში, ხელშეკრულებას თუ არ გვაძლევს კომერციული ბანკი და ვხედავთ, რომ ჩვენი ეს მოთხოვნა არ კმაყოფილდება, შეუძლიათ რომ იმართონ ეროვნულ ბანკს ხელხაზზე, მათ აქვთ მომხმარებელთა დაცვის ცალკე სამსახური და ეროვნული ბანკი ჩაერთვება და ისინი უზრუნველყოფენ ამ შემთხვევაში მომხმარებლის უფლებების დაცვას. ან შეუძლიათ ჩვენს ორგანიზაციას მომართონ 2400505 არის ჩვენი ცხელი ხაზი და ჩვენც დავახმარებით, დავაკვალიანებთ და სწორად თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის კი ბატონო. კი ბატონო, ასევე მინდა გამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ ყველა ჩვენგანი სარგებლობთ სხვადასხვა საბანკო პროცედურებით, თუმცა მათგან ყველაზე ხშირად მაინც საკრედიტო სესხებს ვიყენებთ რეალურად. მოდით აი ამაზე გვესაუბრეთ პრობლემური სესხების შესახებ. რა შემთხვევაში აქვს ბანკს უფლება, რომ ქონება ჩამოართვას პრობლემურ სესხებელს? პრობლემა დავყოთ პირველ რიგში სესხები, სხვადასხვა ტიპის სესხები არსებობს. არის სამომხმარებლო, სადაც უზრუნველყოფილი, ქონება არ არის იპოთეკით დატვირთული და არის უზრუნველყოფილი სესხები, თქვათ უზრუნველყოფილი სამომხმარებლო და იპოთეკური სესხი. ნებისმიერ შემთხვევაში თუ დგება სესხის გაპრობლემების საკითხი, იქნება ეს თქვათ განვადება და თუ იქნება ეს იპოთეკური სესხი, ნებისმიერ შემთხვევაში თუ მომხმარებლის სახელზე არის უძრავი, მოძრავი ქონება და სესხი იმ კონკრეტულ ჩარჩოებს გაცდება, რაც თითოეულ ბანკს ან თქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას შიდა პროცედურა აქვს, მომენტალურად სესხის ვადაგადაცილებიდან თქვათ 10 დღეში არავინ მიდის და ქონების დაყადაღებას და მის აუქციონის წესით გაყიდვას არ იწყებს. მაგრამ თუ ის პერიოდი არის დარღვეული უკვე და ბანკი ამ შემთხვევაში თქვათ დაიწყებს დავას და საკუთარი თანხის ამოღების კუთხით თქვათ მოითხოვს აუქციონის წესით ამ უძრავი ქონების გაყიდვას, არ აქვს მნიშვნელობა იპოთეკით თავის დროზე იყო თუ არ იყო უძრავი ქონება დატვირთული, მომხმარებელი როგორც მისი თავდები პირები და ამას მინდა რომ ხაზი გავუსვა, რომ მომხმარებელმა იცოდეს, თუ ფინანსურ ხელშეკრულებას თუ ვერ ასრულებს მსესხებელი და ჩვენ ვართ მისი თავდები პირი, ჩვენ გვაქვს სოლიდური პასუხისმგებლობა
მისკებლობა გაზიარებული, სესხის ვადის ბოლომდე უზრუნველყოთ იმ ყოველთვიური შენატანის განხორციელება, თუ ის ვერ იხდის და არ აქვს უძრავი ქონება, ანუ თავდები პირის უძრავი ქონების დაყადაღებაც მოხდება და ანუ მის ქონებაზეც გავრცელდება დავა მომავალში. ამიტომ უფრო მეტი სიფრთხილით და უფრო მეტი ყურადღებით უნდა აიღონ სესხებლებმა სესხი და ან გრძელვადიან პერიოდში გათვალონ მათი გადახდის უნარიანობა და ასევე თავდებობის მომენტიც არის ძალიან ყურადღება მისაქცევი, ვის უნდა დაუდგეთ თავდებად და ან რა შემთხვევაში უნდა შევიკავოთ თავი. დიახ. და ამ ყოველფერთან გამომდინარე, კაპიტანი მარიკა, მინდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ პრობლემებზე და რისკებზე ვსაუბრობთ რეალურად, მაგრამ ამ შემთხვევაში რა არის გამოსავალი, როგორ უნდა დავიცვათ მომხმარებელი და როგორ უნდა დაიცვათ თვითონ მოქალაქემ თავი ამ შემთხვევაში, რაში ხედავთ გამოსავალს თქვენ? ხელშეკრულების პირობების კარგად გაგებაში და მასში ცვლილების შეტანის მცდელობაში ეს ერთი. დავას განვარცხობ თუ შეიძლება რა შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ ჩამოართვასო, ანუ სწორედ იმ საკითხს უბრუნდებით, რაც უკვე ხელშეკრულებების დავის ნაწილში ვისაუბრე, როდესაც რამდენიმე შესაძლებლობა აქვს, ანუ სამოქალაქო კოდექსი სასამართლოს ითვალისწინებს, საარბიტრაჟო წარმოებას ითვალისწინებს, კერძო აუქციონს ითვალისწინებს და ასევე ითვალისწინებს ურთიერთშეთანხმების საფუძველზე პირდაპირ ქონების გადასვლას გამსესხებლის საკუთრებაში. აი ეს პირობები თუ ხელშეკრულებაში წინასწარვე თანხმობა აქვს გაცემული მსესხებელს ხელშეკრულებით, მაშინ რა თქმა უნდა მისი მდგომარეობა უფრო რთული არის, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ კი დავა მხოლოდ სასამართლო წესით წავა ვინაიდან. მიმართვა სასამართლოსათვის ეს აპრიორში არ იწევს და იმ წუთასვე არ გულისხმობს, რომ ქონება დაყადაღდება. თუნდაც მიმართვის შემთხვევაში სასამართლო მსჯელობს ეს ქონებაში ღირს თუ არ ღირს დასაყადაღებად. ან თუ მოთხოვნა 3000 ლარზეა და $30,000 ღირებულების ქონება ყადაღდება, შეიძლება ყადაღა არც იქნას გამოყენებული და იგივე აღსრულების ეტაპზე. თან თუ კი სასამართლო წესით წავა დავა, აღსრულების ეტაპამდე სანამ არ მივა საქმე, რაც საკმაოდ დიდი და ვრცელი პროცედურაა, მანამდე არ მოხდება ამ ქონების აუქციონზე გასვლა და შემდგომ უკვე შეძენა ან ახალი შემძენის ან გამსესხებლის მხრიდან გააჩნია რა ვითარება იქნება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი კიდე რასაც მინდა ყურადღება მივაქციო, დაზღვევის საკითხია ხელშეკრულებებში, ძირითადად იპოთეკურ ან დიდ დიოდენობის თანხიან სესხიან ხელშეკრულებებზეა საუბარი, როდესაც ბანკი დებს პირობას დაზღვევასთან დაკავშირებით, ანუ მომხმარებელი დამატებით კიდე ვალდებულია გადაიხადოს სადაზღვევო თანხა, თუმცა მას არც სადაზღვევო პოლისი ეძლევა, არც ისიც ის რა აქვს დაზღვეული და რატომ აქვს ეუბნებიან, ან სიცოცხლე უნდა დაეწყოს, ან ქონება იპოთეკური შემთხვევაში ძირითადად ქონებები იწვევა, მაგრამ რა პირობებით არის დაზღვეული, სადაზღვევო შემთხვევა რა დროს შეიძლება დადგეს, ან რა ანაზღაურდება და რა მოცულობთ, ეს არავინ არაფერი არ იცის და ამ დროს მომხმარებელი იხდის დაზღვევის ყოველთვიურ თანხას იმ ყოველთვიურ შელატანებთან ერთად და საქმეზე რომ მიდგება გაპრობლემების შემთხვევაში იმასაც კი ითხოვენ ვადაგადაცილებებში სადაზღვეო პრემიებს. ამ დროს ხშირ შემთხვევაში რეალურად პროდუქტი არ არსებობს, რაშიც თანხას იხდიან. ესეც ყურადღება მისაქცევია და ერთ ნიუანს ვიტყვი კიდევ ოღონდ საბანკო ხელშეკრულებებს არ ეხება სადაზღვეო ხელშეკრულებებს. სადაზღვეო ხელშეკრულებებში ძალიან მნიშვნელოვანია მეაქციონ გამონაკლისების ყურადღება, ვინაიდან იგივე ჯანმრთელობის იქნება ეს ავტოსატრანსპორტო საშუალების ქონების თუ არა აქვს მნიშვნელობა, გამონაკლისი არის ძალიან ყურადღება მისაქცევი. პირობითად მე რომ მგონია რომ დაზღვეული მაქვს ჯანმრთელობა და მომივიდა რაღაცა გადაუდებელი ავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა და ტრავმა მივიღე ისეთი რომ იმპლანტის ჩასმა მიწევს. იმპლანტები უკვე ხშირ შემთხვევაში გამონაკლისში უზით და რახან იმპლანტის საჭიროება დგება, საერთოდ ოპერაციის ღირებულების ანაზღაურებაზეც კი უარი დგება. იგივე არის უძრავი ქონების დაზღვევასთან დაკავშირებით, როდესაც აზღვევ ქონებას, მაგრამ გამონაკლისებში ისეთი პირობები დევს, რომ რეალურად სადაზღვევო შემთხვევის დადგომისას შეიძლება ზიანი ვერ აინაზღაურო, ანუ დაზღვევისგან ანაზღაურება ვერ მიიღო. ყურადღება მინდა ზუსტად ამაზე გავამახვილო სადაზღვევო კომპანიებზეც რომ ვისაუბროთ უფრო სიღრმისეულად, როგორც საუბრობენ რიგი დარღვევები აქაც იკვეთება, საუბარი მაქვს იმაზე რომ ხშირად ეს კომპანიები კლიენტებს არაკეთილსინდისიერად ეპყრობიან და მათთვის თანხის გადახდას თავს არიდებენ. თავდაპირველად რაზეც შეიძლება ამ შემთხვევაში ყურადღება გავამახვილოთ, ზუსტად ეს პრობლემები არსებობს და მოდით გითხარით კაპიტანი მარიკა, საუბარი მაქვს უშუალოდ სამედიცინო დაზღვევებზე. ამ თვალსაზრისით კი ბატონო, რაზე შეიძლება
ყურადღების გამახვილება პირველ რიგში რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება ამ შემთხვევაში? აუცილებლად უნდა მიაქციოს დაზღვევის პირობებს პირველ რიგში ყურადღება, მან სწორად უნდა იცოდეს რეალურად რა მოცულობით ხდება დაზღვევა, მისი თანაგადახდის ოდენობა რამდენი იქნება, კონკრეტულად რა манипуляციების, რა შემთხვევები დაექვემდებარება ანაზღაურებას და რა არა და ასევე როგორც უკვე აღნიშნე გამონაკლისებს, ვინაიდან გამონაკლისებში ხშირ შემთხვევაში ისეთი პუნქტებია ჩადე, გამონაკლისები არის თავი ხელშეკრულებაში, სადაც წერია რა შემთხვევაში არ ექვემდებარება სადაზღვევო შემთხვევა ანაზღაურებას. აი ეს არის ყველაზე ყურადღება მისაქცევი, ვინაიდან შეიძლება ბევრი შემთხვევა არსებობს. აი ყველაზე დიდი შემთხვევები უშუალოდ რის მიხედვით არსებობს დაზღვეულთათვის, რაზე მოგმართავენ თქვენ უშუალოდ ამ თვალსაზრისით დაზარალებული მომხმარებლები? ხშირია სხვათა შორის მომართვა სამოგზაურო დაზღვევასთან დაკავშირებით, როდესაც ანაზღაურების პრობლემები იჩენს თავს, ანუ ან იმ მოცულობით არ ანაზღაურებენ, ან დამატებით ისეთ დოკუმენტების მოთხოვნა ხდება, რომლის წარმოდგენაც შემდგომ უკვე აქ ჩამოსულზე ძალიან რთული ან შეუძლებელია და ანაზღაურების თანაგადახდის ნაწილზე, მოცულობაზე გადაუდებელი იყო თუ გეგმიური იყო მომსახურება, ამაზე დავა, სადაც ექსპერტის ჩართულობა უკვე საჭირო, ეს დეტალებში ძალიან სიღრმეში შევალთ, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება ჩემი რჩევა იქნება გამონაკლისების მოხსნ მიაქციონ მომხმარებლებმა ყურადღება, რომ ნამდვილად იცოდნენ რას აზღვევენ და რა მოცულობით აზღვევენ და ერთი ნიუანსი კიდევ, თუ კი ვინმე გეტყვით საბანკო ხელშეკრულებაში იქნება, სესხის ხელშეკრულებაში იქნება თუ სადაზღვევო ხელშეკრულებაში ეს მუხლი ეს პირობა თქვენ არ გეხებათ, ეს არ დაიჯეროთ, იმიტომ რომ ყველაფერი, ყველა სიტყვა, ყველა წერტილი, ყველა მძიმე რაც ხელშეკრულებაში წერია, სადაც ხელს აწერთ, რა თქმა უნდა გეხებათ თქვენ. აი ტერმინოლოგიაც ძალიან გისმენთ საბანკო დაზღვევებთან დაკავშირებით მინდოდა ცოტა უფრო მეტად გამევცო ეს საკითხი და მისი მნიშვნელობა ზოგადად, ხო? პირველ რიგში პროდუქტს არ აძვირებს დაზღვევა ისე მნიშვნელოვნად, რომ ჩვენ ცალსახად ვთქვათ, რომ რომელიღაცა პროდუქტის დაზღვევა არის ცუდი, პირიქით ეს არის ძალიან კარგი და რისკების ბოდიში, მაგრამ მინდა რომ სწორად გაიგოთ. მე არ მithქვამს რომ დაზღვევა არის ცუდი, დაზღვევა კარგია და ყველა რისკის დაზღვევა ნებისმიერ შემთხვევაში კარგია საბოლოოდ ისე მომხმარებლისთვის, მაგრამ უნდა იყოს ხელშეკრულება უნდა გადაეცეთ. ხელშეკრულება უნდა გადაეცეთ, რომ მათ შეძლონ გაიცნონ კონკრეტულად რა შემთხვევაში მოხდება იმ ზარალის ანაზღაურება თუ თქვათ რაღაცა უბედური შემთხვევა დადგა მომხმარებლის ცხოვრებაში. მოხდით, ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ თუ მომხმარებლის მიერ დაუდევრობით არ იქნება გამოწვეული ან მისი უძრავი ქონების დაზიანება, ან მისი სიცოცხლის ხელყოფა, ამ შემთხვევაში სადაზღვევო კომპანია სრულად აანაზღაურებს იმ სასესხო თანხას და ოჯახს არ დააწვება ეს ფინანსურ ტვირთად. ან თუ ჩვენ სესხი გვიმტკიცდება 14%-ში, დაზღვევა დაახლოებით 9%-ით აძვირებს ამ სესხის მომსახურებას სრული ვადის პერიოდში. შესაბამისად, ეს არის ძალიან კარგი პროდუქტი, უბრალოდ მომხმარებელი უნდა იყოს აუცილებლად ინფორმირებული და მას შესაბამისი პოლისი უნდა გადაეცეს, რომ შეძლოს გაიცნოს და იცოდეს ის დეტალები, თუნდაც რაზეც მარიკა საუბრობდა, რომ ანუ რაღაც გამონაკლისის შემთხვევები, რა შემთხვევაში არ მოხდება დაზღვევის ანაზღაურება, იმიტომ რომ აქაც არის რაღაცა გარკვეული კითხვები, თუ თქვათ დაავადება რაღაცა გქონდა და შენ არ მიაწოდე სადაზღვევო კომპანიას ამის შესახებ ინფორმაცია, ანუ ამ შემთხვევაში მომხმარებელი უნდა გაეცნოს, ან მიაწოდოს სადაზღვევო კომპანიას ეს ინფორმაცია, რომ რაღაცა თქვათ ქრონიკული დაავადება მას აქვს, გაეზრდება ამ შემთხვევაში ტარიფი უბრალოდ სესხის დაზღვევის, ან შეიძლება მთლიანად მოეხსნას და მისი სესხი არ იყოს დაზღვეული. შესაბამისად, ანუ ინფორმაციის ცოდნა და ზოგადად პირობების ცოდნა გვეხმარება ჩვენ იმაში, რომ სწორად გავწიოთ ის რაღაცა ხარჯი, რომელიც სავალდებულოდ არის ხელშეკრულებაში შეყვანილი. Ani ასევე ყურადღება მინდა გამახვილოთ იმაზე, რომ ვხედავთ საკმაოდ ბევრ რეკლამას და მეთანხმები ალბათ საკმაოდ მიმზიდველი პირობებით, მათ შორის სოციალურ ქსელშიც, რამდენად შეესაბამება, ეს გითხარით, რეკლამაში განთავსებული პირობები შეთავაზებულს და ანუ რამდენად კეთილსინდისიერად ხდება მსესხებლის ინფორმირება ამ თვალსაზრისით. ანუ რეკლამებს რაც შეეხება, რეკლამა ყოველთვის არის ანუ ორიენტირებული იმაზე, რომ მიიზიდოს დამატებით მომხმარებელი და გაყიდვებზე არის ორიენტირებული, ხო? ანუ ამ შემთხვევაში, რასაც ის ან თქვათ, ეს ფინანსური ინსტიტუტები აანონსებენ, ეს არის ის მინიმუმი, რომლის შეთავაზებაც მათ შეუძლიათ.
თუმცა რამდენად იქნება ეს შემოთავაზება რეალური, როდესაც ჩვენ მათი მომსახურებით სარგებლობის სურვილი გვექნება, ხო? ანუ არის სხვადასხვა პუნქტები, რომელიც უნდა დაკმაყოფილდეს, რომ თქვათ ჩვენ მივიღოთ სესხი 9%-ში, დაანონსებულ 9%-ში. მაგრამ თუ ჩვენ ამ პუნქტებს ვერ ვაკმაყოფილებთ, შეიძლება ეს 9%-იანი სესხი ჩვენთვის იყოს 12%-ის ღირებულებით. ანუ ამ შემთხვევაშიც მომხმარებლებს, ანუ რჩევის სახით შემიძლია უთხრა, რომ რამოდენიმე ბანკს მიმართონ და ანუ პროცენტთან დაკავშირებით შეხედონ, რომელი ბანკი უკეთეს პირობას შესთავაზებს და თუნდაც ივაჭრონ ამ მიმართულებით კომერციულ ბანკებთან, გაეცნონ ხელშეკრულებას აუცილებლად დაასვან კითხვები და ანუ ასევე მინდა აქვე რომ ინფორმაცია მივაწოდო მომხმარებლებს, რომ რიგი ცვლილებები შედის ახლა ეროვნულმა ბანკმა დაანონსა და 1 ივნისიდან იქნება ახალი რეგულაციები, რომელიც კომერციულ ბანკებთან ერთად მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმაც უნდა დააკმაყოფილონ და აქ არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც დაეხმარება და დაიცავს მომხმარებლის უფლებებს. კი ბატონო. თუ შეიძლება თქვენის ნებართვით მინდა ვისარგებლო ეთერით და ორი სიტყვით შევეხო ბავშვთა სამყაროს დაზარალებულების საკითხს. ვიცით ალბათ ყველამ, რომ ეს ხალხი დღემდე იბრძვის და იბრძვის ასე ვთქვათ გამოძიების შედეგებისათვის, სახელმწიფოს განითხოვს პასუხისგებელი სუბიექტის დროულ გამოვლენას და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ ერთხელ ვისარგებლო, მივმართო მთავარ პროკურატურას და ვითხოვო სწრაფი შედეგები, ბრალეული პირების დროული გამოვლენა, რომ ამ ხალხმა დროულად შეძლონ ნორმალური ცხოვრებისთვის დაბრუნება, მათთვის ყველა დღეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, იმისთვის, რომ მაყურებელს მაქსიმალური ინფორმაციას აწვდით ამ პრობლემების შესახებ. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების ექსპერტი ანი ალიბეგაშვილი და მარიკა არევაძე, ადვოკატი, უფლებადამცველი. დიდი მადლობა. გემშვიდობებით, მე მარიამ გვენცაძე გახლავართ. კარგად ზანდებოდეთ. 2017 წლის 1 აპრილიდან ობიექტივის ტელევიზია თანამგზავრიდანაც 2 სიხშირეზეა, რათა ჩვენმა მაყურებელმა შეძლოს ჩვენი არხის